Nini Julaqidzis twist da Gigi Trinvalelis twist samodelo konkurs Elite Modeluk Georgias 2019 წლის სეზონი წარმატებული აღმოჩნდა, რადგან გამარჯობა სწორედ მათ მოიპოვეს. Საერთაშორისო კონკურსისთვის მონაწილეები IC Model Management-თან ერთად Elite-ის წარმომადგენელმა პარიზიდან და Elite-ის ჯგუფში შემავალი ცნობილი სამოდელო სააგენტო Women-ის წარმომადგენელმა შეარჩიეს. Სამოდელო კონკურსი თავისი არსით უნიკალურია, რადგან დამწყებ მოდელებს საშუალებას აძლევს, უმოკლესი გზით მიაღწიონ წარმატებას, გახდნენ პროფესიონალები, დაიწყონ წარმატებული საერთაშორისო სამოდელო კარიერა და საპატიო ადგილი დაიკავონ მსოფლიოში აღიარებულ ისეთ ტოპ მოდელებს შორის, როგორებიც არიან Cindy Crawford, Claudia Schiffer, Naomi Campbell, Alessandra Ambrosio, Adriana Lima და სხვები. აღსანიშნავია, რომ Elite Modeluk Georgias წინა წლების გამარჯვებულები დღემდე აქტიურად მოღვაწეობენ საერთაშორისო ასპარეზზე და ახლაც პროფესიონალები ნინისა და გიგის წარმატებულ კარიერას უწინასწარმეტყველებენ. Გულახდილად გითხრათ, ბოლო მომენტში გადაწყვიტეს აბსოლუტურად და მე თვითონ ვიყურებოდი, რომ იღებდა იმ კონვერტს, ვიზე გააკეთეს არჩევანი. შესაბამისად, მე ეჩს ვერ შევიტან ამ საკითხში ვერანაირად და მაქსიმალურად ვეცდები, რომ მათ გაამართლონ ეს მოლოდინი ჩემზე, რაც არის დამოკიდებული, რომ ვასწავლო, ავუხსნა, ხელი შევუწყო, გავუყვე, ფეხზე დავაყენო, ამას ისედაც ვაკეთებდი და კიდევ გავაგრძელებ უფრო მეტი შემართებით. Ბედნიერები ვართ, რადგან დღეს ჩვენ საუკეთესოებს შორის საუკეთესოები შევარჩიეთ. მათ წარმატებისკენ დიდი გზა გამოვლეს და პირველ რიგში დააგროვეს დიდი გამოცდილება. მოდელობა მხოლოდ სიმაღლე, ასაკი და სილამაზე არ არის. მნიშვნელოვანია მოდელს საინტერესო ხასიათიც ჰქონდეს. მიხარია, რომ დღეს აქ გამარჯვებულის შერჩევა მარტივი არ იყო, რადგან კარგი კონკურსანტები იყვნენ. რა თქმა უნდა, დღეს ერთმა გაიმარჯვა, თუმცა დანარჩენ მონაწილეებსაც აქვთ პოტენციალი წარმატებით იასპარეზონ სამოდელო ბიზნესში. 19 წლის ნინი ჯულაყიძე სტუდენტია, 17 წლის გიგი თხინვალელი კი ჯერჯერობით სკოლის მოსწავლე. ორივე მათგანისთვის გამარჯობა მოულოდნელი აღმოჩნდა, თუმცა ერთხმად აღნიშნავენ, რომ საერთაშორისო კონკურსისთვის მაქსიმალური ძალებით მოემზადებიან. Პარველოდი გამარჯობას, ნამდვილად არ წარმომედგენა, იმ ხელ კონკურენცია იყო, რომ მეგონა, რომ ანუ საერთოდ არც კი გამიელოებია თავში ესეთი რამ. Ну, რო გამომაცხადა, სრული შოკი იყო, მეგონა, რომ რაღაც სიზმარში ვიყავი. საერთოდ არ მოველოდი გამარჯობას. ამ კასტინგში საერთოდ შემთხვევით მოვხდი და ყველაფერს ვთქვი, რომ საქართველოს გამოვაჩინე. Soplio finalze gamarjobulebs samodelo kontrakti Elite saertashoriso samodelo saagento Elite Model Management-tan da 7-20000 euro saprizo fondi. Shegaxsenebt rom Elite Model Look-i soplioshi qvelaze prestizhuli profesiuli saertashoriso samodelo konkursi gakhlavt, romelits sakartveloshi ukve 13-ed tsarmatebit chatarda kompaniya Elite-is ofitsialuri tsarmomadgenlis da samodelo saagento IC Model Management-is mier.